ვაიმე, ამას მოუკვდეს დედა ამასა. სულ ეგეთი მშიშარა იყო ბალღობიდანა. თედო ხმა გამეციგენა ცვალე შენა. ვაიმე, არა, გოგი გახსოვს რომ აებლანდე, რამდენ ხანს იყო ეგრე გაშტერებული. დედა მოგიკვდეს შენა შვილო, დედა მოგიკვდეს შენა. აღასია. არ მანდობს ბლოკნოტს. ბროკოლი მწვანილი. რა იყო ხარო ხო არა ვარ, ჰა, რაღაცა ხორცი რაც არ ჩაწერე. წავედი მე, ხო, წავედი და დაგიმუნდება საღამოსა შენი შუფუტინსკი. ბიჭო, რა ვერ დაიმახსოვრე, შუფუტინსკი კი არ არის ეგა. რასპუტინია, რასპუტინი. ვინც არის ხო მაგიდე დაცვა. სიას არ გადაუხვიო, იცოდე. არის აქა ვინმე, კაცო, გამამხედეთ ერთი. ვა, მზია? დაბრუნდა შენი დიქტატურა შამოში. სად არის მოგელა? საქმე მზია კაცო. თუ. ხო და ძალიანაც კარგი. შენი ინფლუენსერი ცოლი სადღაა? მაგანა გოგო ხო დაიწყო მუშაობა ტურისტულ კომპანიაში, აი რა ქვია, კეტეურში, ხო? ხო და თელავშია წასული. აი ეგ არის ჩვენს რეგიონში ყველაზე საუკეთესო მეხინკლე. ასე რომ გელოდებით ყველას მთელი გულით და სულით შამოში. აბა თქვენ იცით. გამორთე ახლა კამერა. აბა როგორი იყო, ჰა? აბა ცოტა რო გეგეწერნა ოსლუკუნდე მოდი. დედა მოუვა. ზია როგორ საქმე? აა, რა იგლები. რა ზიას უყურე, გაიგე რა დევეში ეგრევე წამოვედი აქ. ო, კარგია, კარგი. კიდე კარგი მე მიყურე და დაიჯერე. მე კორონას ვიდეო წავნახე და დავწუნდი ბოლომდე. აგე, ხო ხედავ შენა. ესე იგი ხალხში ნდობა უნდა მოიპოვო. ხედავ, შენა მაგარი ვარ. გეუბნები ნანუ რა, ერთი პესიმისტის თუ არის სახში არა, არ გაჭრიშა როცა მეთქი გააჩუმეთე რა. კარგი კაცო, მაიცა რა, მე ხომ ჯერა შედი არა? ო, შენა გჯერა. კაი დავიწყე თავიდანა. ანაკირი, განაკირი, საქმე არის გასაკვირი. გამოფხიზდი შეჩემისა, ვეღარ ვფიქრობ, გვასტატვინი. მე მგონია შელოცვა კი რა, აგინებს ჩემ ბიჭსა. გაიქრე იქ. რა გითხარი გოგო მე შენ ხა გაიყვანე ხენა რა მეთქი არ გაჭრი შელოცვა მეთქი ვა. მაიცა ხა ვაცადე პროფესიონალსა პაციენტთან მუშაობა. წამო მე და შენ გავიდეთ ეგ საძიდებელში რა. გადი ხო, გადი, აბა გადი, ხო, მიდი. ბიჭო, შენ კაცო თუ გამოფხიზლება გინდა გამოფხიზდი რა შელოცვისა ჰა თუ არა დავყრამ ფეხსა და წავალ იმაში რა ქვია შამოში. კაი ხინკალს ჩავაკრევინებ და კაი არა კი აქვს დავსხებ თორტიკასა. ოიმე. ბიჭო, მოდივა დავიმაგე. გამამხმარი ვარიო. ნეტა ეხლა გადავბრუნდები. მარო არ დამხდეს იქ, აჰა. ოი და უკვე გასული იყოს იქ და რამე წვნიანი მიმზადებდეს, აბა. ნელა ვიდივი ხო? ნება. ნება ბიჭო. არა, საშიშროება ინფარქტისა. აიცა. შედი, აიმე რა არის ეს, რა დავინახე, ა? მარო! მაინა შამამხედე მე მგონი დემეხვდნენ ყიზილბაშები კაცო. ყიზილბაშებს მოგცემ შენა. ოი დედასა. რა იყო რა, ცუდი სიზმარი ნახე? ნახე. ედაუდი რა. ყორჩი ხახანი იყო მოსული. შახაბას მაგავამგზავნაო, შენი ცოლი მარო მეეძონაო და 53 ცოლად უნდა წავიყვანო. მერე შენ რა უთხარი? გავაყურე. ოღონდ აი იქ ვივაიმუნე, გაიგე, შენ თავი შევაპარე. თანა რო დავაგვიდე შახაბაზი 20 შოთასაი გავწოტა, ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. გინდა ეხლა ემ ძივითა გაგგუდო მანდვე. ვაიმე, რა ხმა აქ ამ ჩემი სვარკი აპარატია რა. აიმე დედა. ბიჭო, შენ არა საქმე ეხლა იცი დედრო იქნება რამე კარგი მაჭამვა შეიძლება ეხლა რა გემრიელობა რომ ამხედო გამინათო ცხოვრები. გადაყვები ეხლა თანა. შენი ცოლი აი ლილოშია წასული სავაჭროთა, ხო? ადიელები უნდა იყიდოს. თუმცა დილასა მე გამიმზადა საუზმე. იმას ბრინჯის ფაფას შეჭამ? რა საუკარო იმე დაიცარო რა ბრინჯი ფაფა ხო გამიჩერა გული გას გამამხმარი ვარ ფეჩისვე ნაგდები კუნძივითა. აბა რას ინებებ მაინც მითხარი და ეხლავე დამბზრიალდები მიდი აბა მითხარი. ოიმე დედა აი ეხლა აი გუში რო ხაშლა მაიყო იმი ნარჩენები რო დაეწიწკნვა ეგრე ნენელა ჩაახალო ჩააწითლო ტაფაზე მერე აი იხაშლამის ნახარში რო დაასხარო დაიტკვაცება გაიგე და ნიორი რო ჩააჭრა თხრათა და ქინძი აიმე სამოთხე იქნება. ეხლავე ოღონდ აი ამ ძივებს აი ამ რაღაცებს გადავარჩევ ოქროულსა რა ვიცი არ დამილომბარდო და მერე გაგიმზადებ ყველაფერსა. რა დავაშავე კაცო რა დავაშავე არა იმე ამ საცოდავსა გონია რომ მართლა გაუმზადებ რამესა. იმე გეუნები რა აი გეუნები კაცო რა აი აი რო დაინახავ პახმელიაზე დილით აი მეტი რაღა ორა დანაშაული ქონეს ცხოვრებაში რა არ ვიცი. უფალო ღმერთო გადამარჩინე დღესაცა და ხვარდან აღარ დავლე. რა გინდოდათ ხა ერთი გამაგებინე რა გინდოდათ ხო ვეგდე ჩემ თვინ და ველოდებოდი მამა ჩემ გოგი აი როდის გამამივლი და ფაეტონითა და წამიყვანდა თავისთან ხა მამიყვანეთ ეს მჩხიბავი კოლა და მამიყვანა გონზე და დავლევდი მაგრამ იქნებოდა აი შენა გოგიასაც რო წეეყვანე იქაც დალევდი დავლევდი მაი არ დავლევდი კოლაი ვერ ვეუბნები უარ დალევაზე და იმ ხალხს ვეტყოდი ხომ იკრამდნენ თავ ჯოჯოხეთში რა სისულელეებს ამბობ შვილო ჰა აჰა, გოგიტა იქაგდია გაუბედურებული, ეს აქა. რა ჩაცეცხლე? შენ დალიე ცხელი გუდრონი შენა. შენ დასამიწებელო. ვაიმე, ყველა ლუდით გამოდის პახმელიაზე და მე წყევლით რად გამოვდივარ ერთი გამაგებინეთ რა. სუფთა დედა შენის პაროდია ხარ რა. გაიწყვიტ ეხლა შეხვა. ეგრე უნდა ელაპარაკო მიწასა მამაცახლო შენა. მომინდომა ლუდი. ეგრე ხო გამომდის მაროს პაროდია. მიდი შვილო, მიდი ერთი ხაშლამის წვენი გაუცხელი ამასა და მერე ისა ხაშლამა კიდევა ერბოში დაუწითლე, ჩახეთქას მამა შენიც გამოვა, მიდი. გამომიჩინეთ ეხლა საქმე, აბა. არა, ეს ჩემთვინ ხელს არ გაატოკებს. მარტო მამამისი უყვარს და გამზდელი ბიძა კიდე არა. და შენ რა იცი ერთი რომელი უფრო მიყვარს? ვიცი. კარგით ეხლა ნუ გადახოცავთ ერთმანეთსა. ნეტა არ მოგვეზრდათ შვილო, ყოველ დღე დალევა, აჰა. მარა ვქნა ქალო, მარა ვქნა ერთი გამაგებინე. ცოლი მე არ ამყავდა საყვარელი. რითი უნდა გავერთო, გული რაც უნდა გადავაკოლო. შენ რა გელაყოლება რა დაშლი პარიზებში დედა მოუვა. აჰა, წამამაყვედრა უკვე. შენ რო გერმანიაში ეგდე იმდენი ხანი დაგავიწყდა. არა, ამას უნდა მოვაყვანინოთ ცოლი, თორე სულ გაუბედურდები შენა. მე უნდა აურჩიო, რომ ისევე გასაგდები არ გამიხდეს. არ ამჭირდება მე ეგეთი ცოლი. აბა როგორი გინდა? აი ეგეთი დიდძუძუებიანი და პატარა ტვინიანი. ტვინის ზომა ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს. თავარია რომ მე უყვარდე. ხო, ესე იგი პატარა ტვინიანი იქნება, რადგან შენ ეყვარები. ადექი ახლა და პირი დაიბანე, მიდი. ახ თქვენი რა. ვახ! დადი შვილო, მერე ნუ ეჩხუბები. მე დედა ვარ და შეიძლება და შენ კიდევ ეგრე რო ეჩხუბები, გაბეჩავდება, ხო? ხო, კარგი, გაუმზადებ ეხლა მე საჭმელსა და მერე მივდივარ, კაცო, თელავის მარშრუტკაზე დამაგვია. ხო, მიდი, დატრიალდე, აბა შენ იცი, მიდი. ხო. აი მე ბიჭო, დამასვენე, კაცო, არ შეიძლება, დამასვენე, ვა, ვიყოფი და აქ ეგ და წუხელ შეუბედურო შენა. გაჩერე ბიჭო, 23 ზარი ისე რეკავს ამომივარდი, აღარ არის წყალი შიგნითა, კაცო. პირიც აღარ დამაბანინო ერთი ჩემ გემოზე. ვაიმე დედა, ჩემი არ იყოს ბიჭო, რას გავხარ შენც ა? დაგვწყვიტა ამ არაყმა მაგი დედა. ო, ეგრეა. ვაი. რა იყო? გამოგაგდო ისევ ნანულამ? ერთი მიხოცულა უთხრა, აი მაშინ ქირა გადაგახდეინო აქ რო გწინამ რა. ვენა გააჩუმე ბიჭო შენა, გამომაგდო კი არა ისა კიდე. იგეთი თრალი მივედი ბიჭო სახლში, იგეთი. ტუფლები მაცივარში შავალაგე და იმ პროდუქტი რაც უნდა მიმეტანა შამოში დამრჩენია. გამამით გაძლივ გამოვასწარი ბიჭო ძლივსა. დაიცა და ეხლა რო გამაასწარ შენ მაგივრად ბალღვიღა გააკეთებს. ეს ერათა შენ ამეთქი ბიჭო გითხარი. ბიჭო რა სუნი გამოდის აქედან ჰა? მშვიდობის სუნი კი არის ისე. რა სუნია? მოიცა? ერბოში შემწვარი ხაშლამი ნაჭრებია ბიჭო. პოინტერი ხარ შეშობენ ძაღლო შენა რა. გამოვიცადი. მარა ბიჭო, ზამოშევიდეთ ჰა. მიდი შადი და შამოვან. მარტო მერიდება მიდი ჰა, შენ შედი და შემოხვევი მერე. წამო კარგი, წამო მიდი, მიდი. ოპა, ეგ არის. კი ბატონო, კი, შტატების ტურიცა გვაქვს. კანადა, ავსტრალია არ არის პრობლემა. თქვენ რომელი ტური გაინტერესებთ? ზეგ, რა ვიცი, ახლა ზეგ მოასწრებთ. ერთი წუთი ჩავხედავ და გეტყვით. დენვერის ტური გვაქვს ზეგ, 10 საათზე გავდივართ, შეძლებთ? არა კაცო, რა ხაშურამდე გაგიყოლოთ, ავტობუსით კი არ მივდივართ. დიახ. კი, კომპანია ვართ ჩვენ კეტეორი. კი, შეგვიძლია დაგიგეგმოთ ნებისმიერი მოგზაურობა. კარგით, ხაშურიდან დაგვიკავშირდებით. კარგით, არ არის პრობლემა. ვა, როგორ ახარ, შილო? შოთა პაპა, როგორ მომაგენია? გამარჯობა, როგორ ახარ? რა უნდა გოგო შენ მოგნებასა? ეთერას მივაგენი პარიზში და შენ აქ ვერ მოგაგნებდი, თან როგორი ადვილი მოსაგნებია შენთან მოსვლა. ო, მაგრამ რამ შეგაწუხა, კაცო, რის? რა შეგაწუხა და გეტყვი ჩემო კარგო. მაინც და მაინც პარიზი არ მემეწონა. აჰა. აი, თანაც ეგრე ეთერა იყო გაბლატაებული იქა და ჩემი ადგილი რო იტყვი არ იყო და ეხლა მინდა ჩემო კარგო, ისეთ ადგილას წავიყვანო ბებია შენი, რომ ან ნამყოფი არ იყოს, ან კიდე ნამყოფი იყოს, მაგრამ კიდე რომ უნდოდეს წასვლა კიდეც რა. შენ აღარ ახუმრობ, შოთა პაპა. რა და მე დახუმრობა ჩემო კარგო გოგო. შენ მარტო დაასახელე და თუ გახეთ ორი ბილეთი გამიჩალიჩი რა. კარგი, მაშინ შენ აქ ქვეყანა მოიფიქრე რომელი გინდა და მე მანამდე ყავას გაგიკეთებ. ყავაზე გამახსენე და ბრაზილიაში წავიყვან. რიო დე ჟანეიროს ტანცი მანცები რა, ვეჩი როგორ მოუგდება ჩემ ეთერასა, იქაური დასაცავი. კარგი, ეხლა ძალიანაც ნუ წარმოიდგინე. კარგი, ეხლა თუ წმინდა ცოლი, ყავა და მის კიდე გონება რომ გაიხსნის მერე ვილაპარაკოთ. შაქრითა? შაქრითა ბაიაბა იგრე ნაგებუა, ხო იცით არაფრის გემო არ აგიგდეთ წარიელსა. ეხლავე. იყო რა. ჩემო თედო გენაცვალე. მოდი ეხლა დილის მადლი შეგვეწიოს, კარგად ვიყოთ, მაგრად ვიყოთ და შავბეროთ მერე ჩვენი გზაკვალი. ვიცოცხლე. აგე ფილტრი. დედი მეტი არ კი აღარა გვაქვს. საკმარისია ეგა. კოლა, შენ რა თარ ჩახეთქე წვნიანი? არა იყოს ეთერა და ხაშლამა შევჭამე. ო შენი. შენი ყველა ყისამ რა. ჯგუაში გვატყუებ თუ რა გინდა ერთი? რასაო ბიჭო? ვერ ახედა მწნიანი კუჭნაწლავსა ეხმარება განვითარებაში ხო და მშრალი საჭმელი კიდება სპობს კუჭნაწლავსა ბიჭო ხო? მერე რა მერე კაცო? აგერა, ჩემ თავზე გადაიაროს ამ ცუდმა. თქვენი გულიტვინ არა თავს შავწირა. მე უქორი აფერისტი, ჯიგარ ეს. აი და გამამივიდა ეხლა ესეც სუხანი ცოტნე დადიანი რა. აი მარე თაფლი გადაისვი შევიშვილო შენ და. კაი თაფლი. კაი გარახია ყურზე კაი იქნება ხო. ცოტნე დადიანიც რო არ იცის ამ ოროსთან მამანა. ამასა გონია რომ თაფლი წაუსვა პურზე და იმ ცხონებულმა იმანა. აი. რა დრო გასულა ბიჭო რა დრო. ცოტნეს გარდაცვალებიდანაა. რა სამო რა აჯამო. დილიდან ცოტნე გარდაცვალებიდან კი არა კაცო. წავედი მე რა სამსახურში მაგ. დედა გენაცვალოს წადი შვილო წადი. აქ ზოგიერთები და უსაქაბური ხო არა ხარ შენა. შეშობეძალო ყველ როათან მარილი მააყარე მაგასა და ეგრე მაიჩაჭამე. მამერიდა. მამერიდა. ხო მარილი სამოგერიდოს წაველი მე ცენახში თორე ვიღაცა შაუტრიალებ კეთილებს არა. თავბრა მე ხო კაცი რა უცებ წამოვხდი ნელა შევირიშვილო დაბერდი აღარ იცი. აი ქალბატონო ეთერ. აი მითანასაჭველი სახლში იყოს და სად მიდიან სამუშაო და რა უნდა იყიდონ ამის ბასი ჰა. ხო მაგარია. შენა ეს რა დეინე? ტყებალი ხო არა გაქვს რომ მოასხა ჰა? უიმე, აი ეხლავე მოგართმევ. კაი ხო, კაი მე თვითონ ნახამ. ტყემალივით გამჟავდი და გამწარდი შენა. ვა, ავსტრია, ვენა, ვაიმე რა კაია ჩემ. არა კაცო ეს უკვე თერასია ეხა ვიყო არ მინდა არ მე მეწონა კაცო არა რა შოთა პაპა მოიფიქრეთ რომელი ქვეყანა სხვა საქმეებიც ამ აქ შეკვეთებიც უნდა გავაფორმო რა ვიცი გოგო ჯერ ვერ მოიფიქრე ეყავა მაგრამ არ გახსნა კაცო რა გავაკეთო არ ვიცი კაცო ყავა როგორ გიშველის აბა როცა ეთერასთან აგაქვს საქმე შენ ეგა თქვი შენ რას მირჩევ პირდაპირ სახლში შუა წავიყვანო ა რა ვიცი აბა დაგთანხმდება არო მე ხო ვიცი არ დავთანხმდება და მაგიტომაც არის რომ ფიქრობ სად წავიყვანო მეთქი კაცო ქალსა შოთა პაპა ხო იცით ეხლა რომანტიკა უყვარს და ვიცი მე რომ ამერიკაზე გიждდება მაინც და მაინც რა მოიწონს ამ ამერიკაში ერთი მე ვერ მესმის რა კაცო ლას-ვეგასი მოსწონს აი პოკერი უყვარს და რა მღობარმაზი ეგ ჯობელ ძაღლი კაცო ვერ გავიგე ხო რა კარტოჟინი კია ი კარტოჟინი კი არა რაც ახლა ზუზუმბო, ჭადარი, ჩვენი ბირჟა, ერეგლე ძეგლი, აფსაიჩის ხინკალი, რა ამერიკაზე ნაკლებია. მაგრამ მაინც არა, ორი ბილეთი გააკეთე მაინც. თუ ეს სიამოვნება და წავიყვან ამერიკაში. მე დაიცე კაცო, კინო კი არ არის, ეგრე ორი ბილეთი გავაკეთო. კარგად მოიფიქრეთ ჯერა აბა. რაც გეტყვიცი? მიდი ორი ბილეთი გააკეთე შენა. ორი ბილეთი რო დაუდებ წინა, მერე ვერაფერს ვეღარ იტყვის გაიგე და გაჩუმდება მაგ თემაზე. კი ბატონო, ანუ დარწმუნებული ხართ, რასაც აკეთებთ, ხო? კი ბატონო, კი დარწმუნებული ვარ. ორი ბილეთი სასტუმროც გააკეთე, ოღონდ ორი ნომერი აიღე ჯერა თავიდან. მაინც ხო იცი რა ფუკიანია და მერე რო უკვე მე მეჩვევა ლუქსშიც გადავიყვან. კაი ჰა. გოგო, ერთ სიტყვით ხმა არ გავიგო, ხმა არა მაიგო ბაბო შენთან სურპრიზს ვუკეთებ, გაიგე? მინდა რომ სურპრიზად დარჩეს. კაი. გარი ხარ. რეს მიყურე? რას მიყურები ხარ? მიხოსთან წავაგე ზამი და მომაბორცი და ულვაშები. 40 კაცო შეჭამო აწუჩიო? მე უმთავრე კიდე ეთქე. ვერ შევჭამე. ნიზავით წავაგე. ფულიც მე გადამაგდევინა კიდე. ძალიან კარგადაც მოხსულია. ისე არ გვაქვს ბატონო ჩვენ ეს საკურიერო მომსახურეობა რა გვიდგენია და რა გავაკეთო მითხარი? ტრანსპორტის პრობლემა გვაქვს, ტრანსპორტის ხო? ვირი გაჯორდა და რა გავაკეთო მითხარი? გაჯორდა ვირი? არ მოეწენა სამუშაო რა ვიცი მე კაცო. მომზადი ბატონი, მომზადი და წაიღე რამდენიც გინდა. რამდენი? 40? კი ბატონი. გოგიტი? რომოჩები მაგას ჩახარე 40 ხიკალი. კი ბატონი, მომზადი და წაიღეთ. კარგი, მოგელ რა, ამით დავატირე, დავიღალე, ბიჭო, ადამიანი არა ხარ, კაცო, ტვინს აღარ ემორჩილება ხელები და მეტი რომ მოუზილო და მოვახვიო, მერე სად მიდიხარ? არა გოგიტი, არა, რას ამბობ შენ, რომ ამბობ? ზედმეტი ხო ხიკალი არასდროს არ არის, არა. კარგი რა. გავადია შენი ხო კარგად, კი? ისე მართლა ტარტაროს აგეხა. ხედულე! გოგიტ. მოყოლია მას. მაიტა ცოტა ოდენი ჩემთვისაც ჩაყარე რა, გეხვეწები რა. დედო, მაიტა ეხლა შენი ნერვები არა მაქვს იცოდე. კი. ამ ჩემ თუ არა გაქვს რა, გააკეთე რასაც გეუბნები, კაცო. ბიჭო, შენა სამსახურში არა ხარ. არა ვარ. რათა? წავედი, მაგრამ საწვავი არ მემყო და მოვტრიალდი აქა. მაიტა ერთი 100 გრამი დამალეინე, ცუდად ავარ ხალხნი არა ხარ კაცო. დედო, მაიხედი აქეთა. გამოგაგდებენ შენა მაგ სასტუმრო კავკასიუსიდანა და მერე მიყურე აიქა, გაიგე? მოდი დაკენდი ეგებად შენა რა. გააკეთე რასაც გეუბნები, კაცო. ამათ უყურე შენ, რა გითხარით მე წეღან რა? რა გეიგანიათ გუშინ აყები? რას განით ან ერთი, ან მეორე, ან მესამე კიდე ის? რა ვიცი, ბიჭო, რა ვიცი. მე ხო რა კაცი აყვება ეხლა. იმაი რა დღე დაადგება? შესაძლოა იმერე. ამას უყურე, ამასა. სამსახურში მივდივარო, გაიგე და შეხედე სად შემოზურწულა. შენ ხო რა სამო სულ გადაებარეს საპამი დრეკულები ვენახე რა. ნეტა ერთ შენ მაგაზე არის სიძე. ო და დაგიბოლო ორო გაცამთავდება. ატაკე მიდიო ცინგან ჩაყარე მიდი ამსაი გამიშეშდეს ყველაფერი იგრევა არ მაგიდი. მიხოძიაო, ხალხი ელოდება შეკვეთებსა, რიგია, ხო. ძალიან არ გაიგონ ეხლა უთხრა რომ გაფუჭდა აპარატი თქო კაცო. მიდი ჩაყარე და მემრე მიხედე იმათ. ო, შენაცვალე. რას უშვები ჩემი მიწს მითხარი? ბიჭო, რა გითხრა შენა? ეგ მიწი შენც ვერ მოკითხე. შენ ეხლა მოდი წადი და აი ჩემი მოტანი ჭაჭა გამაიტანე. მიდი. დედა გადაბრებენ ესენი? აი რა უთი რა, ჰა? როგორ მოაპარცინეულვაშები? ოხერა ხარ, ოხერა. მიდი ჩააჩქარე. ეხლავე, ეხლავე. რა მაგარია ისე არა. იყლიყოზე ისე მოვაყრიდით ხოლმე შაქარსაზევი და როგორ ტაპლი ეგერე ვჭამდით, აბა ტაპლი პური ჩვენ არა გქონდა და. აი ეხლა ყიყლიყოებიც არა მთხოვო, თორე ნამდვილად გავგიშდები. არა კაცო, რაღაც რო ყიყლიყოა დაჭამი ვარ უკვე. რომ მამინდება მერე გეტყვი, ხო. შენა ნანულა მხარ გამოგაგდო ბიჭო ისევა? მე გამამაგდო არა ისე კიდე, რე მიედმოედები ხოლმე კაცო. ისე ბაღზე და ინტენსიური მუშაობა არ მიდის სკოლა, ჰა? მიდის, როგორ არ მიდის? მორატორიუმი გამოვაცხადეთ სამდღიანი. ჩასვენება მჭირდება, გაიკვება, ხო. ესე იგი დასასვენებლად აგადმოსულ ხარ, არა? მამენატრე და წამოვედი, რა იყო კაცო, რა გამიწყალეთ გული, ჰა? სევდიანი თვალები იგრეცა მაქვს, ხო? არა, შენა ნამდვილად გამოგდებულსა გეხარ. არა, მეთქი გეუბნები ეხლა და ჰა. შეუსაქმოა შენა. რა გინდა? შეუნამოსო შენა, მოდი აქა. რა გინდა, ვერ გავიგე რა. სად არის 180 ლარის პროდუქტი? მოვიტარე შამოში და ვჭამეთ კაცო, მოვიტარ მეთქი რა. ვაიმე! მოკლა მეთქი ბიჭო! დამალე თავი როგორ დამალე. ხო გითხარი სახლში იგრი არ მოეთრე. ხო არ მოდივარ მერე სახლში და კაცო საქმე ვერ გავიგე. აგერ ერთ ერთას ვეხმარები. ვაიმე, რაში გეხმარება ერთ-ერთ? სახლში არაფერს არ აკეთებს და მე რაში უნდა დამხმარე ვერ? დამალე თავი მეთქი გეუბნები შენ რა. მოკლა მეთქი. ნანულ, აბა გაჩერდი, აქ არ მოკლა. აი იქ გაიყვანე ხევს იქიდა და იქ მოკალი. იქ ესროლე თოფი. თოფი კიდევ აგე შკაფის თავზეა. ჟაკანები კიდევ შიგალაგია. მე ზეუბნები გავედი მე დამალე თავი გიჟები ხარ თქვენ კაცო რა. მოდი აქა! პროდუქტი მოვიტანე მეთქი და იცოდი აღარ დალიომადა. კარგი ეხლა დაწყნარდი ხო, დამშვიდდი ხო? მიდი ეხლა შენა პიტნის ჩაი მაადუღე და ნერვებს აწყნარებს და დავლიოთ მე. მე ნერვებს მაშინ დავიწყნარებ, აი მის ჭირი დავაწყნარებს მე რა. ეთერ, რო გვახარ მოყევი ერთი რა. ვარ, რა ვიცი აბა, ვარ. მიდი ჯერ მაადუღე და მერე მოგიყვები, მიდი. არა ძმო რა. მე მეტი დამლევი აღარა ვარ, ეგ არის ხვალე სამსახური ერთი მეორე მესამე მეოთხე. ო რა, მეც ეგრე ძმაო რა. გამამაგდებენ მე საბიჭო სამსახურიდან აღარ შეიძლება. ამათ უყურე შენ. მე თუ არ მინდა ხო? არ ვსვავ ბატონი. არ ვსვავ და მეც ვერავი ვერ დამაძალებს გამიგე? ასია ეს. არა ლევდა არ შეფეხებ რა. მოდი აჰა, ჯანდაბას. მეცხრე ჯერაც გაგვიმარჯოი. მოიცა? ამ ჭიქით. კოლა ამათ ეგზელოთ, კოლა. კოლა რა თავითო? რათა ბიჭო? რათა და კოლამ ჩამიწერა მე ვიდეოები და იმის მერე ამუშავდა გამიგე შამო. მაგარია კოლა. კი ბატონო, რაც იცის, იცის რა, თუ გინდა. რაიო ბიჭო? რაიო? კოლას გაუმარჯოსო. მართლა თქვი თუ მე გაიფევით ა? კი, გეკაიფევით რა. ეგრეც ვიცოდიო, ეგრეცა. მოგენ, ჩამირაგე მიდი გუშინ და პროდუქტები რო დამწდა წავედი მე სახლში. რა იყო? შაგილაგა ნანულა. იო, ჩამირაგა არა ისა კიდე. ჩაალაგე მეთქი რო გეუნები მიდი წავედი მე. მოდი ნუ გააჭირე საქმე რა. აი შაიკო გროზინე ერთი ჭიქიდა და მეორე წავდიხარ. ნანულაი დავაჩაგონებ შენ თავს და რო მიდი ა. იგე? ერა არის ბიჭო გაწია ხედანა. ო, აი მოგენ. ხო. პაისა. მიდი ჩამაასხი აბა ერთი მიდი. ო. აი დედა. ო ცოტა ო ბატონი. ეგ არის. გაგიმარჯო სკოლა, მაგარი ხარ რა. ბიჭო. ერა ცივი ხინგლებია. გოგი. ჩაყარე ბიჭო ერთი 20 ცალი მე ვიხდი. ბიჭო, მოკლამს ნანულა, შეუმედურო შენა, მოკლამს. ბიჭო, კოლა რომ იტყვის, ესე იგი ეგრეა, გაიგე შენა. ო. გაგიმარჯო სკოლა. შრატაშვილების ვერ მუხავ. აბა გაგიმარჯოს. შეგენა. რო კისელი ვიდალია, ჩემი აი ჩვენი ავიდალი. რა გავი. ხა. ახ, კაცო, რა გავაკეთო, აღარ ვიცი რა. ქალო, განა არ უნდა კოლა საბალღი, მაგრამ რაღაცნაირათა გულს ვერ უდებს თითქოსა რა. გულსაო? ო, ზედაპირულია რა საქმეში. ბალღი როგორ აკეთდება? ხო სწორად იცით ეგ ამბავი? მე ქალო, რეებს აკითხულობ, ან მაგასა კიდე რა ცოდნა უნდა რა. რა ვიცი, ზედაპირულობა ვერ წარმომიდგენია მაგ საქმეში. ხო, შენ რა უნდა წარმოიდგინო იმე, ან რაღაც დროს შენი ეგეთებია. ჩაქრი შენა. იმე, კარგი, ხო, გეხუმრებ. გეტყვი მაშინ რაც უნდა ქნა. კოლასა ეხლა თავი ქუჩია აქ. რო სახლში ხეხარ, მაგასა ვერ წარმოუდგენია რომა შეიძლება რომ რამე იფიქრო. ბალღი თუ ეყოლება, ეყოლება. და თუ არა და თავსაც არ იკლავს. მერე ისა რომა საფრთხე უნდა იგრძნოს შენი დაკარგვისა. დაკარგვისა? რა დაკარგვისა, ქალო? ეზო ძაღლი ვარ, სად უნდა დავიკარგო? დაკარგვისა კი არა, აი კოლასა შიში უნდა გაუჩნდეს, რომ შეიძლება შენა სხვისი გახდე. მაიცა, ქალო. გავბოზდე. ვიმე რა ყველაფერსა პირდაპირ იგებ, გოგო. აი შიში უნდა გქონდეს, რომ შენა აი ისეთი ქალი ხარ, თუ მოინდომებ, სხვა ოჯახსაც შექმნი, ბალღებიც გეყოლება. გაიგე? მაიცა, ქალო, გავიგე, მაგრამ ეგა როგორ უნდა ვქნა, როგორ დავაფეთიანო ეგრე კოლა? მე გეტყვი, რაც უნდა ქნა. გამარჯობათ გოგოებო. გაუმარჯოს შოთასა. როგორ ახართ ა? დაჯექი აბა მოყევ ერთი რა არის ახალი აბა? ახალი ის არის ჩემო კარგო რომ ეთერათვის სიურპრიზი მაქვს. მაშ ამასა მე ისევა პირველ კურსელი გოგო ვგონი ვარ. კარგი ეთერ რა. სიურპრიზია ქალო, ქალსა ყველა ასაკში უხარია. აბა კოლასა კი არ მოაფიქრდება რომ ერთი კაი გემრიელი სიურპრიზი გამიკეთოს რა. კოლა სადაც ხედა გო სიურპრიზების ჩვინა. სხედან შამოში ეგ ამიხო. გოგიტა მოგელა და უბერავენ ბიჭები. მაიცა კაცო. კოლა წასვამს? კოლა წასვამს რა, ფეპიურებია თუ რატო ვერ დაილებს რა. აი მე შეუბედურო შენა, აი ხა ნახოს მაგანა რა. ეთე, აი რაც მითხარი ეხლა ნახე რა გავაკეთო. ვაი, კოლა შრატაშვილო. ეგა გოგო ვერ არის ხო თავი მატორზე ა? ვაი მე რა გიჯი ყავთ ეს ვინ არის კაცო? შოთა. ბატონო. ყავას დალევ. ყავა დავლი ეთერ. მაინც რაღაცა ყოჩაღი რამე გექნება რომ გავხნევდე ხო იცი? დასალევი არა მაქვს. რა იცი ხოლმე საკათვე რა იცი ხოლმე. 15 და სამართალი. ერა. ეგრე უყოთ. მოდი ბიჭებო, აი ამ ჭიქითა. ჩვენ ცოლებო აუმარჯოს. აუმარჯოს. ჩემ არ ვიგაუმარჯო. ეგ მოგელა შენ ძია იგაუმარჯო. შენ ნანულასაც ძმაო. თედოს კიდე რვავე ცოლს. გაუმარჯოს. აბა არ გაუმარჯოს. რა არის იცი კაცები? მზიაზე კი ვარ მე გაბრაზებული ცოტა გამიგე, მაგრამ გამდის ნენე და გამდის გამიგე. ხო ხედავ კაროჩე. დაიწყო უკვე გამოსწორება შეცდომების. ხო და გაუმარჯოს რა. გაუმარჯო რა. ავდგები და მეცხრე ცოლსაც მოიყვან გადი. ოდა, ჩემ ნანულაი გაუმარჯოს. გაუმარჯოს. ამ ერთი შეხედეთ რა ამასა რა. ოიმე, ყველას პატარა რა თან და შენა დიდი, ჰა? მომეცი აქ. მე გამიმარჯოს კოლას გარეშე. აი ეგრე ხსორდები. რა ქარო, შენ ახო რა გიშდი, ჰა? დაასხი კიდევა. მე ხა გინდა არ დაასხი მეთქი კაცო რა გელაპარაკები. ვასხო. მე გამიმარჯოს მარტო კასა. აი ეგრე ბედნიერად ვიყო მთელი ცხოვრება. რასა? შენ ახლა ხო რა გიდი, ჰა? და გინჯები შენსკენ მაიკითხე. კარგი, ნანული ეხლა მე ბალღი ეხლა ხო? იგი ერთი მიხო რა ბალღი 21 საუკუნეა ეგა პრობლემა აღარ არის. ო რავი. ეხლა ხო რა გიჟდა, ჰა? არა. კარგი ქალო, კარგი. მართლა ხო არ უნდა გააგიჟო აი ეს. რა პრობლემა აღარ არის ერთი გამაგებინე. შენ ახლა ბრედ პიტი არ ჩამოგივა აქა და რა უნდა ექნა იგრე, ჰა? რა უნდა ქნა რა, ნახავ ვინმე მოცემილსა გენაცვალე. ეგ შენ რას მიკეთებ რა? ცოლი არ აყავს და შენ აქალო ხო არ გაგიჟდი, ჰა? დაიგოლო, იხუმრე ეხლა კარგი ნანა. მიხუმრი არა ისა კიდე. გამოდი ბიჭო აქეთა შენა. შენ მარტანერობე. მაგეთა. დამოდი ჩანო შენა. დამოდი. გაკრა მაგისმა. არა ძმაო, არა, აი ყველა გეფიცებიკე რა, აი რამე მაინც თუ გემეფიქრებინო მე ნანულაზე რა. არ არის ეხლა მთლად კაი ამბავი ეს. ეთერ. ახ, ცუ. ოდა. ოი, შოთა პაპა აქ ახარ. ო, გენაცვალე პაპა აქ ვარ, მაშა. აი, მოედი ბებია შენთან სურპრიზი მინდა გავუგეთო. ოი, მე რას ამბობ, კაცო, რა სურპრიზია? არ არის შენი საქმე ესა. ვიცი ეხლა შენ რო გული არ გითმეს. და გინდა გაიგო რაშია საქმე, გაიგე? გული არ მithმეს კი რაც მაინტერესებს, ხო? რა წაიღე ტვინი? თუ გინდა თქვი. ხო, რა თქვი, შოთა პაპა? გაიჯგვირდი. გეტყვი, არ გეტყვი რო. აი ეს შენ ორი ბილეთი მაიამამდე. თავისი სასტუმროთი და თავისი პოკერის მაგიდებით. უიმე. ამ სასტუმროში ვერ გამოვჩნდები. რა თქმა გაშავებული ვარ. რას ამბობ კაცო, გინდა გამაგიჯო, რა გაშავებული კაცო? 89-ში კოლუმბიელებს აი პოკერის მაგიდა აუყირავე და გამაშავეს. მერე გავქნა რა საწავიღო ეხლა ეს ბილეთები, კაცო რა გავაკეთო კაცო? აი ეხლა მიხო რო ვიყო გეტყოდი რაც უნდა უყო. მაგრამ რო აყიდულობდი კაცო, არ უნდა გეკითხა ჩემ თვინა. უტვინო კაცი ხარ? ვა, გამაგიჟებს ეს ვინ არის კაცო, ვინ არიან? წავედი რა, წავედი მე.